მე ჩემით რო გავლეტეთ იქ, მთხვარი მყავ გამომული. შენ უნდა იცხოვრო ჯიგარო, შენ უნდა რა იცხოვრო, რა გინდა თუ იცხოვრება, ა რა სევდურები, საჭმელი გაქვს, ბიძაზე ხარ და კონიაკს აისვამ. რატო არ უნდა ავლიო მე რა? უნდა ავლიო, მაგრამ რო იყო კაი სამსახური უნდა, კაი სამსახური უნდა გქონდეს, კაი მდივანი გოგო. მერე ცუდი სამსახური მაქვს რა გინდა? შენ ჩემ სამსახურზე რასაიმე მე რა ვნერვიულობ. ე მე სანამ ეს მიხვდება რა მე საბა რა ვთქვა ბიჭო. მე ამისთვის ვიდ ეს შეშმაკები. ხო და მე კაი სამსახური მაქვს. ცუდი სამსახური. მე გაგიმართლეს მე რავი რა მთავრობა რა სემდურები თვითონ აი დასამდურე მათ დედა მოვტყარ მე. ელაპარაკე მე მთავრობა იტყარავს უყლეო და კიდე იმაზე მთავრობა. რათა რაზე ბიჭო? იმიტომ. რა დაგიშავა? იმიტომ. რა დაგიშავა? რომ მოუტყარ ამ მთავრობა კარგი სტრატი. რა დაგიშავა? თაგრი, რას ამბობ, თაგრი? არაფერი. რა დაგიშავა ამ მთავრობამ რა? რა დამიშავა? ხალხი გააღაწაკა ეს ჩათალახის გაზრდილები ესე. პენსია რომ მოგცა პენსია? რა პენსია ბიჭო ესა? თვითონ 146 000 აქვს და პენსიონერი კიდე 400 ლარი. რა პენსია რომ გაქვს პენსია? არაფერი. თეთრი.